ახალი წიგნის პრეზენტაცია ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში დღეს ქართული ისტორიული საბუთების კორპუსის მეორე ტომის პრეზენტაცია გაიმართა. ასევე მოიწყო ორიგინალური ისტორიული საბუთების გამოფენა. წიგნი ქრონოლოგიურად აგრძელებს ამავე სერიის პირველ ტომს, რომელიც ჯერ კიდევ 1984 წელს გამოიცა. მასში ისტორიული საბუთები მე-14 საუკუნიდან მე-15 საუკუნის ჩათვლით არის თავმოყრილი. წიგნი საქართველოს უზენაესი სასამართლოს მხარდაჭერით გამოიცა. ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოცემა, რაც ბოლო წლებში ხელნაწერთა ეროვნულმა ცენტრმა მოამზადა. დაახლოებით 29-30 წელია, რაც ამ გამოცემას ელოდება ქართული მეცნიერება. ეს არის სრული ტექსტები მე-14-მე-15 საუკუნეების ისტორიული დოკუმენტებისა და ერთვის ასევე ძველი დედინების ფოტოები. იმართება ამით მოამბე 16 საათზე დასრულებულია. მე ორშაბათამდე დაგემშვიდობებით, თქვენ კი წინ მთავარი საინფორმაციო გამოშვება გელით ირაკლი ჩიხლაძესთან ერთად.